დღეს უნდა წავიკითხოთ ესაიას წიგნის მეხუთე თავი. უმღერებ ჩემ შეყვარებულს, ახლა ისეთ სიტყვები წერია პირველ მუხლში, შეიძლება ადამიანმა იფიქროს რაღაცა რომანი ხო არ არის, რომანტიკულიო, რაღაცა სასიყვარულო, მაგრამ დღეს ჩვენ ვიხემძღვანელებთ წმინდა მამის ეფრემ ასურის განმარტებით მეხუთე თავისა. ხო და ვნახავთ რომ აქ ნათქვამი სიტყვები უნდა გავიგოთ გადატანითი ალეგორიული მნიშვნელობით. უმღერებ ჩემ შეყვარებულს სიყვარულის სიმღერებს. მის ვენახზე, ქონდა ვენახი ნაყოფიერ გორაკზე, ჩემ შეყვარებულს, როგორც წმინდა მამა ეფრემ ასური ამბობს, რომ აქ უმღერებ ჩემ შეყვარებულს, იგულისხმება, რომ უმღერებ ღმერთს. სიმღერაში იგულისხმება ის ლოცვა, რომელი ლოცვაც და ცხოვრების წესიც უნდა კონდეს ადამიანს, რომ სათნოეყოს უფალს, ხო? ანუ სიმღერა გადატანით მნიშვნელობით იგულისხმება, ესე იგი სწორი სიტყვა, მართალი სიტყვა და სწორი საქმეები. ლოცვა, მარხვა და ქრისტიანული ცხოვრება. ვენახში იგულისხმებაო ერი საზეპურო ჩვენ ვიცით რომ ძველი აღთქმაში რჩეულ ერად იწოდებოდნენ ებრაელები და ახალი აღთქმის ეკლესიაში რჩეულ ერად იწოდება მართლმადიდებელი ქრისტიანები. ნაყოფიერ გორაკზე იგულისხმება რომ ღმერთმა უყვარს რა თავისიერი დაასახლა ეს ხალხი ისეთ მიწაზე რომელიც რძეს და თაფლსო მისცემდაო ადამიანს რძე და თაფლი გადატანით მნიშვნელობით ითქმება ანუ მიწა რომელიც ღმერთმა მოგცა ჩვენ არის ნაყოფიერი და მამდვილად ესეც არის დედამიწის ყველა კუთხეში შეიძლება ზოგიერთ გონია ზოგან უნაყოფო მიწა ზოგან ნაყოფიერი მაგრამ ღმერთი ადამიანს აძლევს იმას რასაც იმსახურებს და ჩვენ განსაკუთრებით ქართველები ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანებთან ერთად უნდა ვიყოთ მადლობელი ღმერთის რომ ღმერთმა მოგცა ისეთი მიწა რომელიც მართლა რძეს და თაფლს გვაძლევს უბრალოდ სამწუხაროდ ჩვენი არასწორი დამოკიდებულების გამო მიწაც, ჰაერის და წყალიც ისე ვიყენებთ, რომ ამით ჩვენ ფაქტიურად გონია რომ სარგებელი არაფერი არ გვაქვს, ხო? უამრავი უცხოელი მოდი ჩვენ ქვეყანაში ყიდულობს მიწას, ფულშოვილობს და ჩვენ კიდე ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანები ამ მიწას ვერ ვიყენებთ სათანადოდ და კიდე ძალიან ბევრი ადამიანი იმის გამო მაგარი გაჭირვება და არასწორი ცხოვრების წესის გამო არის ყველაფერი არეული უცხოეთში გარბის რა. თორე თუ ადამიანი გონივრულად მიუდგება იმას რაც ღმერთი გვაძლევს, ვერცნოთ რომ ყველა კმაყოფილები ვიქნებით. დაბარა ქვები მოაცილა, ჩაყარა წითელი ვაზი, ჩადგა კოშკი მის შუაგულში, საწნახელი წამოკვეთა, იქ და დაელოდა ვიდრე სავსე მტევნებს გამოიღებდა, მაგრამ ხენეში ნაყოფი გამოიღო. დაბარა და ქვები მოაცილა, მამები ამბობდნენ რომ აქ წმინდა მამა უბრალოდ ეფრემ ასურის განმარტებით იგულისხმებაო რომ ღმერთი ადამიანებს ხან სჯის შეგონია რომ გჯის, ანუ ვიღებ ჩვენი ცოდვების გამო რაღაცა განსაცდელი და გვწყალობს, ხო? მაგალითად, თუ ჩვენ ყანაზე და დაბარვას შევადარებთ სასჯელს და როგორ ახლა მიწა არის რაღაცა ფორმა აქვს და დაბარვის შემდეგ საპირისპირო ხდება, ხო? ასევე განსაცდელის შემდეგ ადამიანები იცვლებიან. ქვები აქ იგულისხმება განსაცდელებს, რომელიც ღმერთი გვაშორებს და მიწას რომ მოაშორებ არასაჭირო ქვას, ხო? ის მერე ნაყოფიერი ხდება, ანუ ღმერთი ხან გვწყალობს, თუ სწორად ცხოვრობთ, ანდა კიდევ ჩვენი ცოდვების გამო განსაცდელი მოდის და დაბარა და ქვების მოცილება სიმბოლურად ამას ნიშნავსო. კოშკი, რომელიც ჩადგაო, იგულისხმება მეფეები და მსაჯულები, მართლა ყველა ხალხს ღმერთი უგზავნის მართველს. ისეთ მართველს, რომელსაც იმსახურებს. ეს მეფეები და მსაჯულები რჩეულ ერს ებრაელებს თუ ვიგულისხმებთ, ღმერთი აძლევდა და ეს მეფეები და მსაჯულები ზრუნავდნენ იმაზე, რომ ქვეყანა ყოფილიყო წარმატებული, ხო? ჩვენს გვყავს მთავრობა, გვაქვს მართლმსაჯულება და წესით ისინი უნდა იყვნენ ხალხის სამსახურში, ხო ასეა? თუ ისინი იქნებიან სათანადო დონეზე და შეასრულებენ საკუთარ მოვალეობას, მერწმუნეთ რომ ჩვენთვისაც კარგი იქნება და ღვთისგან მიცემული ეს უფლება, რომელიც მათ აქვთ, თუ გამოიყენებენ, მათთვისაც კარგი, ჩვენთვისაც კარგი. თუ არა და ჩვენ დავინახავთ ადამიანებს, რომლებიც ზერელოდ უდგებიან დაკისრებულ მოვალეობას რა ელოდებათ მომავალში. წითელ ვაშიო იგულისხმება რჩეული ადამიანებიო, მღვდლები და მართლები და მართლაც ასე არის, რომ განმაპირობებელი სწორი ცხოვრებისა ქვეყნისა არის დამოკიდებული სულიერებაზე. სულიერება თუ არ არის მაღალ დონეზე, ყოველ შემთხვევაში თუ არ ცდილობს ადამიანი ცხოვროს სულიერად, არავითარი წარმატებას აზრი არ აქვს, ხო, რანაირ ფინანსური, როგორი მატერიალური, რა ვიცი, რაც რანაირ წარმატება შეიძლება ვთქვათ, კიდე კონდეს ადამიანს და თუ არ აქვს
სულიერი სიმშვიდე, არაფერს ფასი არ აქვს და ნამდვილად ეს ასეა. ხოლო საწნახელის ამოკვეთაში იგულისხმება ისეთი საჯულები, რომლებიც, როგორც გითხარით, მართავენ, ზრდიან საზოგადოებას და მე ღმერთი ყველაფერი წყალობა მიცა რა ადამიანებს. მოგცა მიწა, მოგცა დამოუკიდებლობა, დღევანდელ საქართველოზე რო ვთქვათ, ხო? მოგცა დამოუკიდებლობა, გვაქვს ეკლესია და ღმერთი ელოდება უკვე ადამიანებისგან კეთილ ნაყოფს. მაგრამ მეორე მუღლი ბოლო ასეთი სიტყვებით ბოლოვდება, რომ ღმერთმა მოგცა რა ყველაფერი კეთილი ნაყოფის ნაცვლად მიიღო უარგისი. ხენეში ნაყოფი რა და ნამდვილად ასე არის ახლა ჩვენ ქვეყანას თუ დავაკვირდებით, მადლობა ღმერთს ვართ მართლმადიდებელი ქრისტიანები, მადლობა ღმერთს, როგორც გითხარით, დამოუკიდებლები ვართ, წესით ბუნებაც გვაქვს, მარგი წიაღისეულებიც გვაქვს, მინერალური წყლები, კურორტები, ყველაფერი გვაქვს ახლა ისე, რომ დაფიქრდე და რა უშლის ყველაფერს ხელს, რა უშლის ხელს იმას, რომ ვიყოთ ბედნიერები, ხო? ადამიანური გაგებით. ის რომ მორწმუნოებაში არის უმრავლესი ადამიანი და შესაბამისად არ იძლევა სულიერ ნაყოფს, ადამიანს არ იძლევა სულიერ ნაყოფს, ღმერთს უყვარს რა ადამიანი, მას განსაცდელს დაატექსტავს და ასეა ჩვენ ქვეყანაზეც მე ასე მგონი. და შემდეგ, ახლა გამსაჯეთ იერუსალიმის მცხოვრებნო, გამგსაჯეთ და იუდას ხალხო, მე და ჩემი ვენახი. და კიდევ რა უნდა გამიკეთებინა ჩემი ვენახისათვის და რა დავაკელი, რატომ გამოიღო ხენეში ნაყოფი, როცა სავსე მტევნებს ველოდი და ღმერთი ასეთ სიტყვებს ამბობს, რომ ღმერთმა წინასწარმეტყველის პირითო ამბობს ეფრემი, რომ მიცა ყველაფერი ვენახს ამ რჩეულერს. მოგცა წინასწარმეტყველებში რა იგულისხმება, სწორი ჟული მოგცა, ყველაფერი მოგცა, მაგრამ მიუხედავად ამისა ნაყოფს კეთილს ვერ ვიძლებით, როგორც ვთქვით. და ახლა გაგიცხადებთ, რას დავმართებ ჩემ ვენახს და ღმერთი ამბობს, რომ მიუხედავად ამდენი წყალობისა, შენ ამას არ აკეთებ და რას მიიღებ უსანაცვლოდ. ახლა გაგიცხადებთ, რას დაგმართებთ ჩემს ვენახს. ღობეს მოურღვევ, რომ გაპარტახდეს, ზღუდეს მოუგრევ, რომ გაითელოსო. ღობეს მონგრევაში და გაპარტახებაში იგულისხმება, რომ თუ ადამიანები არ გამოფხიზლდებით, იმ წყალობას, რომელიც გვაქვს, დამოუკიდებლობას დავკარგავთ. და ბევრჯერ ყოფილა საქართველოს ისტორიაში, რომ სამწუხაროდ ქრისტეს გზას აშორებული კაცობრივი ადამიანის და კაცობრიობას დაატყდა განსაცდელი და დაკარგა დამოუკიდებლობა. ხო ასეა, ჩვენ ისტორიაში ბევრჯერ იყო ასეთი შემთხვევა და აქ კი არის საუბარი რჩეულ ერზე, ებრაელებზე და თუ ახლა ბიბლიურ ისტორიას ჩვენ კარგად წავიკითხავთ, დავინახავთ, რომ როგორც ღვთისმშეული ერი, ანუ ერი ებრაელთა, ცხოვრობდა სწორად წარმატებული იყო მათი ქვეყანა, მაგრამ როგორც კი ღმერთს განუდგებოდა, იმ წამსე სასჯელი მოიწევდა ხოლმე და ეს ახლა ჩვენ ყოფაზიდაც რო გადმოვიტანოთ, ჩვენთანაც ასეა და ასე ხდება, ხო? გავაველურებ, არ გაისხლება და არ დაიბარება, ამო აქ ნარი და ეკალი, ღრუბლებს ვუბრძანებ, წვიმა არ აწვიმოსო მათზე, რადგან საბაოთ უფლის ვენახი ისრაელის სახლი და იუდას ხალხია, მისი სანატრელი ნერგი, სამართლს მოელოდა აჰა სისხლის ღვრა, სიმართლის და აჰა სასწარკვეთილი ძახილიაო, ხო? ეს გაველურდება შეგულისხმება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ღმერთს უნდოდა ჩვენი და მათი კარგად ყოფნა, მაინც უარი თქვეს და მართლაც ასეა დღეს საქართველოში მარტო ებრაელებზე რო არ ვისაუბროთ, თქო ბიბლიური ისტორიაა და ამიტომ ახსენებთ ხოლმე ებრაელებს და არა სხვა გაგებით, ჩვენ ერთზედაც რო ვთქვათ, ღმერთმა ყველაფერი მოგცა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენი ერის საკმაოდ დიდი ნაწილი უარს ამბობს ღმერთზე. დღესაც ახლა გორშიდაც საუბრობდით, ხო? ესე იგი, გორში განსაკუთრებით არ უნდა ცხოვრობდეს ათეისტი ადამიანი და ეკლესიის წინააღმდეგ მებრძოლი. და რატო ვამბობ ახლა რა? ზოგადად მახსოვრობა ისტორიაში განცდილი ტკივილებისა ყველას უნდა გქონდეს. მაგრამ განსაკუთრებით ეს მოითხოვება აქ ცხოვრებ ადამიანებს, იმიტომ რომ სულ რამოდენიმე წლის წინ მოუწია აქ მცხოვრები ადამიანის უმრავლესობას დაეტოვებია სახკარი და საგან გაქცეულიყო. 2008 წლის ომი, ხო გახსოვთ? რატო მერე? რატო? იმიტომ რომ განსაცდელი დაატყდა ჩვენ ქვეყანას, ახლა რა იყო პოლიტიკური მიზეზები, ჩემი საქმე არ არის, ფაქტს ვამბობ. იყო შემოსული აქ უცხო ჯარი, ხო ასეა? და ვინ დარჩა მერე ადამიანებთან, ვინ ზრუნავდა ადამიანებზე, აბა, თუ გახსოვთ? ეკლესია. მეტი არავინ. ერთი სასულიერო პირი მეუბნეოდა, რომ ესე იგი, ეკლესიასთან ვიდექიო და ესე იგი, რომ გარბოდა სიყველა, შეიარაღებული ხალხიო მითხრეს, რომ მამაო, შენი მედად ვარო. ხელები ჩამოშ, ჩემი მედად როგორ? ვინც ქვეყანას უნდა იცავდეთო, გარბიხართო.
მე მარტო და მართლა ასე იყო, ყველა გაიქცა. თანამდებობის პირები როგორც ამბობენ, ვინსად გარბოდა და იმალებოდა, კაც მარიცოდა, ზოგი ფულს აგროვებდა, ზოგი ბანკი და ფული გამოკვდა, რო გაქცეულიყო და ერთადერთი ეკლესია იყო, რომელიც ზრუნავდა აქ დარჩენილ ადამიანებზე, ან ოკუპაციაში, ოკუპაციურ ზონაში, მაშინ რაღაც გარკვეული წელი ხო ოკუპირებული იყო გორის რაიონი. მარტო ეკლესია ზრუნავდა და დღეს რამოდენს სატკენია გული, როდესაც ეკლესიაზე რასაც ამბობენ, გორში მომხდარი ეს მოვლენები ხო ყველასთვის გულისხმის საყოფელი უნდა იყოს, ვინც საქართველოში ცხოვრობს, რომ გაჭირვების დროს მარტო ეკლესია იყო ხალხთან. და ის რომ ზოგიერთი სახლის თუ რაღაცა გაძარცვე შეიძლება ძალიან მინიმალურად და ის ხალხი ვინც შემოსული იყო რა გონიათ, იმიტომ არ ძარცვავდნენ სახლის რომ ბევრი ფული ჰქონდათ, უბრალოდ აქ ასეთი მექანიზმი ჩაერთო. ჩამოვიდა პატრიარქი დაპყრობილი ქალაქში, არც ერთ ჩინოვნიკი ვერ გაბედა ესა. მივიდა პატრიარქი და იმ ოკუპაციური ჯარის სარდალთან მივიდა დაელაპარაკა და იმ ოკუპანტმა დღეს რო უძახიან კონტროლი დააწესა ქალაქში და მარადიორები ქუჩებში დასაჯეს სიკვდილით მე როგორც ვიცი იმათმა და რატო იცი? იმიტომ პატრიარქი მივიდა ამ ადამიანთან დაელაპარაკა და ანუ პატრიარქი ვინ არის? ღმერთის მსახური. ანუ ვინ იყო ის გარანტი რომ სახლები არ დაიძარცვა თქვენი, ფანჯრები არ დაიმიტო, არ გადაიწვა? პატრიარქი. და ეკლესია. პატრიარქის სახით ეკლესია. და დღეს როგორ უბრუნდებათ ამ ადამიანებს პირი და ეკლესიას ტალახსვრიან. იმიტომ რომ თუ ამას არ დააფასებ, რაც იყო. მერწმუნეთ რომ განსასწელებზე ახლა ჩამოთვლით ახლა რა მოუწევს ამ ადამიანებს. ეს განსასწელი არ არის ახლა რაღაცა მოგონილი და რაღაცა. ეს არის რეალური ახლა და ბევრმა ეს თავის თავზე იწუნია და მე უბრალოდ აღარ მინდა რომ ეს მოხდეს კიდე ღმერთმა დაგვიფაროს, იმიტომ უნდა გამოფხიზლდეთ ვინც ვართ ეკლესიის წიაღში, ანუ ეკლესიის წევრები ვართ, უნდა ვიცადოთ, ვიცხოვროთ სწორად. და სხვა გამოსავალი არ არის. მეტი ჩვენ არავინ არ გვიშველებს. ნარე და ეკალშიო იგულისხმება რომ გამრავლდაო კაცობრიობაში და ნამდვილად ასეც არის ცოდვები. ცოდვა გამრავლებულია, კანონდარღვევა არის ჩვეულებრივი ნორმა, კანონს არ ღვევენ, კანონდარღვევაში რა იგულისხმება, იცი? არის ელიტარული ტიპები, რომლებიც ამბობენ, რომ მაგალითად დაარღვია კანონი და არ უნდა დაისაჯოს. უბრალო ადამიანს ტყავსაძრობენ. და იმათ ისინი არ დასაჯოო. გაიგე? ეს ვარ არის სამართლიანობა. ასე როცა არის და რომ მრავლდება ცოდვა, მრავლდება კანონდარღვევები, ღრუბლებს უბრძანებო და ღრუბლებში იგულისხმება მამები ამბობენ, რომ უბრალოდ ეფრემი ამბობს, რომ წინასწარმეტყველები იგულისხმებაო. ძველი აღთქმის ეკლესიაზე აქ საუბარი, რომ ძველი აღთქმის ეკლესიას წინასწარმეტყველების მოვლენდა ღმერთი, რომ ხალხი გამოფხიზლებულიყო. დღეს ჩვენ ეკლესიაში დღეს ახალი აღთქმის პერიოდში გვაქვს ეკლესია, ხო? ქრისტეს სხეული, რომელიც ქადაგებს და მოუწოდებს ადამიანს, რომ გამოსწორდეს, ხო? დამორჩილდეს ღვთისნებას და წვიმაში იგულისხმება ის მადლი, რომელიც ნამდვილად უხარია განსაკუთრებით დასავლეთში, როდესაც დამოკიდებული არის მიწათმოქმედი წვიმაზე, ხო? როცა მოიღრუბლება და გვალვარი და იწვიმს ეს ღვთისწყალობა. ასევე ღვთისწყალობა, როდესაც მართალი სიტყვა ისმის ერში, ხო? და უბრძანებო ღმერთი ამბობს და ეს ყველაფერი შეწყდებაო. მართლა, როდესაც აივსებაო ის ზღვარი, რომელიც შემდეგ უკვე აუცილებლად რაღაცაა გასაკეთებელი, ღმერთი უშვებს ხოლმე რაღაცა განსაცდეს და ღმერთი ასეთი სიტყვა ითქმება ადამიანური გაგებით უბრალოდ რომ ითმეს მოთმენაში, უბრალოდ ადამიანური გაგებით ამბობ ღვთის რაღაცა წყალობას, რომ რაღაც გარკვეული პერიოდი გვაცდის. მიუხედავად ჩვენი უკუღმართებაზე გვაძლევს დროს რომ გამოსწორეთ. არ გამოსწორდები. მე ჩვენი წოდებისა გამო მოვა განსაცდელი აუცილებლად რა. ღმერთმა დაგვიფაროს. ბაი თქვენ სახლებზე მიმდგმელნო და ყანებზე მიმჯრელნო, რომ ადგილი აღარსა დარჩა და თქვენს გარდა აღარავის ცხოვრობს დედამიწაზე და აქ არის ახლა განსაკუთრებით აქცენტი გაკეთებული იმ მომხვეჭელ ადამიანებზე, რომელიც ცდილობენ სხვის ქონება მიიტაცოს. აი მაგალითისთვის ახლა, თუმცა ბანკები ართმევენ ადამიანს ქონებას, ხო? გაჭირვებული ადამიანი იმისთვის რომ გადარჩეს, ლუკმაპური ქონდეს, შვილს ასწავლოს ან იმკურნალოს, იმიტომ რომ კი არის ჩვენთან ჯანდაცვის სისტემაო დაზღვევები გარი და კურნალობენო, მაგრამ კონკრეტული ოპერაცია ფინანსდება, თორე გამოკვლევა მანამდე ქვეყნის ფული ჯდება, ძალიან დიდი ფული ჯდება. მაგალითად გეტყვით რომ სახელმწიფომ დააფინანსა გლანდების ოპერაცია ერთ-ერთი ადამიანის ვიცით, ხო და რაც გადაიხადა ოპერაციაში 10 იმდენი გამოკვლევებში დაიხარჯა. და შემდეგ კურნალობაში
რეაბილიტაციას ხო ჭირდება წამალი. იმას აღარ გიფინანსებს. ისი არის გავერილი თანხები ამ აფთიაკებში, რომ ადამიანს სულ იძურება, ხო? კი ბატონო, მადლობა, რომ გვაძლევთ და გვიკეთებ ოპერაციას, მაგრამ პოსტოპერაციული და შემდეგ ოპერაციული, ხო, მანამდე მოსამზადებელი და შემდეგი პერიოდი ვინ? ადამიანის ჯიბიდან მიდის ეს ყველაფერი და ყველაფერი ასეა და ანუ ადამიანები, რომლებიც ამით სარგებლობენ და მომხეჭელნი არიან, ხო? მომხეჭელი არიან და ნამდვილად ასეა ახლა ჩვენ ქვეყანაში უამრავი ადამიანი მომხეჭველია და ასეთი ადამიანებს აქ ეწოდება მერვე მუხლში ადამიანები, რომლებიც გონიათ, ასე სიტყვა ხმარობ ხოლმე, სამყაროს ცენტრი საკუთარი თავი და როცა გონია ადამიანს რომ მის გარშემო უნდა იბრუნოს სამყარო, ხო, ახლა ვისაც მანქანებით მოძრაობთ, ხშირად შეიძლება შეესწროთ ასეთ რაღაცას, რომ წინ ვიდის ვიღაცა მანქანა, რომელიც არც ციმციმას არ თავს, არც ნიშანს გაძლევს აით მიდის, სადაც გაუხარდება ერთი ზოლი და მეორეში გადადის და შენ უნდა იფრთხილო და ასეთი ადამიანები არ ფიქრობენ სხვაზე, ან ისე გააჩერებს მანქანას, რომ სახლის კარები შეიძლება ვერ გააღო, ისე გააჩერებს მანქანას, რომ საფეხმავლო ეგრეთ წოდებულ ტროტუარზე შეიძლება ფეხით ვერ გაიაროს ადამიანი, იმიტომ გონიათ რომ მის გარშემო უნდა იტრიალოს ეს ყველაფერმა რა. და ამის შემდეგ რას ამბობს უფალი? ყურში ჩამესმათ საბავთ უფლისაგან მრავალი სახლი დაბრუნდება და დიდნი და კეთილნაგებნი გაუკაცრიელდებიან. ნამდვილად ათქცევა ვენახში ერთი ბათიც არ მოვა და ერთ ხომერი თესლისაგან ერთი ეფაც არ გამოვა და აქ რა არის საუბარი? ისინი ვის მიხვეჭილები არიან და გეონიან რომ ბევრი პულს იშოვიან, მიიტაცებენ და გამდირდებიან, უნაყოფო და არაფრის მომცემი არ იქნება ეს ქონება, რომელიც მიიხვეჭეს მათ ძალით და მიიტაცეს. გამიგეთ? არავის არ შერჩენია ასეთი სიტყვები არის ნათქვამი და განსაკუთრებით მომხვეჭელ და მიმტაცებელ ადამიანს, რომელიც სხვის ბედნიერება, სხვის ობიდურებაზე უნდა ააგოს საკუთარი ბედნიერება, ყველაფერი რო იტყვიან, იმათ არამად შერჩება, არამად ნაშოვი ქარი წაიგებს. ადამიანის განსასწრელის და გაჭირვებაზე მოპოვებული არაფერში არ შერჩება და ჩვენ ვიხედებით ადამიანებს, რომლებიც აქვთ ბანკები, აქვთ მილიარდები, მაინც ბედნიერები არ არიან, მაინც შფოთავენ და რატო? იმიტომ რომ ის ფული, რაც ნაშოვი აქვთ არამად, ხო? არ შერჩებათ იმათ და ვერ მოასვენებს რა, იმიტომ რომ სინდისი ყველა ადამიანს აქვს. სანამ არ მოკვდება ადამიანი, მანამდე აწუხებს სინდისი და მიმტაცებლებს და მომხვეჭლებს, აწუხებს სინდისი და ვერ არიან ბედნიერი, ვერ ოკდებიან, ვერ კმაყოფილდებიან რა. ვაი მათ დილადრიანვე დასალევს რომ ეძებენ და გვიანობამდე ღვინით რომ ხურდებიან და აქ არის მითითებული დროის მატარებელ ადამიანებს. ანუ ადამიანები რომლებიც ამბობენ ჭამოთ, სვათ და ვიხაროთო. დღეს ხვალ ხვალ არ იქნებით. აი ეს პრინციპით მაცხოვრებელი ადამიანებზე უფალი ამბობს. ვაი მათო რა, იმიტომ რომ არავის ამ ქვეყანაზე მარტო ის ტაშფანდურა არ იქნება გარანტი მათი ბედნიერების. აქაც არ არის ასეთი ადამიანები ბედნიერები და ჩვენ ვიხედებით სამწუხაროდ ადამიანებს, რომლებიც დამოკიდებულები გახდნენ ღვინოზე, სასმელზე, ნარკოტიკზე, თამაშებზე და ვიხედებით როგორ გაუბედურებულები არიან რა. შეიძლება იმ წუთში, როდესაც მიიღებენ სითხეს, გაიკეთებენ იმ წამალს და მოიგებენ რაღაცას, ვითომ ბედნიერები არიან, მაგრამ მთელი ცხოვრება უბედურება აქვს და ვაი მართლა მათ. და სამწუხაროდ, რომ ასე ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ ვლომად არიან რა. ებანი, ქნარი, დოლი, სტვირი, ღვინო, მათი, ხინია. და არ უყურებენ ღვთის საქმეს და მისი ხელის ნამოქმედას ვერ ხედავენ და ესე იგი მიუხედავად უამრავი განსასწრებისა, რომელიც არის ახლა ჩვენ ქვეყანაში, ხალხი მაინც ვერ ხიზლდება, ხო? წარმოიდგინეთ, დახევრად დაცლილია საქართველო, ხო? უამრავი ადამიანი გაიქცა, იმიტომ რომ ხალხს კი არ ვკითხავ მე, მეტი არ ქონდათ საშუალება რა იქ. წავიდნენ უცხოეთში. შემდეგ ელექტროენერგია მამასისხლად ხის, ხო? რამდენად ჩვენ ქვეყანაში გვეუბნებიან ენერგო დამოუკიდებლობა, ამდენი გახსოვთ ახლა ერთხელ ადრეს გითხარით ერთ-ერთი ადგილობრივ არჩევნებში, ისინი გამოაცხადეს რომ იმდენი ელექტროენერგიას აწარმოებს საქართველოს, მთელ საქართველოს იყოფაო რა, ახალი გაკეთებულიო. გესმით? ხო და დღეს კიდე რა არის? სულს ხვდიან გაზი კაი ბატონო შემოტანილია, წყალში ფულს გვახდევიებენ, ამდენი განსასწრელია, მაგრამ მაინც არ ვხიზლდებით და არ ვსვათ ხოლმე კითხვას, რატო არის ესეთი განსასწრელები ჩვენ თავზე? იმიტომ რომ ჩვენ დავივიწყეთ ღმერთი. ახლა თითოეულმა ჩვენ თავგან შეიძლება გვახსოვთ ღმერთი გვიყვარს ეკლესია დავდივართ ჩვენ, მაგრამ აქ არის საუბარი მასაზე, ხო? თუ გინდათ ჩვენ სოფელის რო ავიღოს, რამდენი პროცენტი დადის ჩვენი სოფლიდან ეკლესიაში? ძალიან მცირე რაოდენობა. კი წოდებიან სახელად ქრისტიანები, მაგრამ აღსერები და მაზიარებლები უმცირესობაში ვართ.
ამიტომ დატყვევდება ჩემი ერი და ამას რა მოყვება მე? დატყვევდება ჩემი ერი უგუნურებისათვის. მისი დიდებული შიმშილით გაწყდებიან და მისი დაბიებს ყრული გაახმობს. და ღვთის წინააღმდეგ ამხედრებული ადამიანები, რომლებიც მიუხედავად განსასწრებლების არ ფხირდებიან, ხო? ის დიდებულები, რომლებიც მიიხვეჭეს, ხო, წაართვეს ვიღაცას, ყველაფერი დაკარგავენ და ჩვენ ვიცით, რომ ომის შემდეგ უამრავი ადამიანი ყველაფერი დაკარგეს რა, სამწუხაროდ. განსასწრელი დაატყვევათ მაგ თავს რა. ეს განსასწრელი ძალიან მტკივნეულია. მაგრამ მარტო ისინი კი არა, არ ჩვენ ვართ დაზღვეული არაფრისგან. ჩვენი ადამიანი კი არ უნდა გავუკიცხოთ. იმ ადამიანებს უნდა უთანაგვდეთ, უნდა გვტკიოდეთ მათი ტკივილი, მაგრამ ჩვენც უნდა ვიყოთ ფრთხილად. არაფერი არ დაგვემართოს, ხო? ამდენი ტკივილის და განსასწრელის მიუხედავად, მაინც გონია, რომ ესე იგი ვიღაცა გვიშველის, ღმერთის გარდა. თუ რო ჩართავთ ტელევიზორს, თქვენ ნახავთ, რომ ჩვენ გვიშველის AstraZeneca-ს, ან Pfizer-ის ვაქცინა, რაღაცა რა თქმა უნდა, ვაქცინაცია აუცილებელია და ვაქცინებს არავინ არ ებრძვის, მაგრამ მარტო ამის იმედი არ უნდა გქონდეს ადამიანს. ხო, რაც შეეხება AstraZeneca-ზე და Pfizer-ზე, მე ხვალ ვისაუბრეთ გადაგებაში და ხო, ახლა რაღა ვახსენეთ, გეტყვით, რომ ხო მე პირადად არც ვაქცინას არ ვეწინააღმდეგები და ვეწინააღმდეგები მხოლოდ იმ ვაქცინაციას არ ვეწინააღმდეგები, მე თვითონაც გავლილი აცრები. უბრალოდ ვეწინააღმდეგები იმ ვაქცინებს, რომლებიც არის დამზადებული ადამიანის ემბრიონზე. გამიგეთ, ემბრიონის გამოყენებით შეიქმნა ეს ვაქცინა. ამას ვეწინააღმდეგეთ, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ქრისტიანული თვალსაზრისით ნააბორტალი ბავშვის ნაწილების გამოყენება არაეთიკური, არაზნეობრივია და შესაბამისად მე არ მგონია, რომ წესით ქრისტიანსმა ეს უნდა გაიგოს. მე მგონი ქრისტიანს ეს უნდა აწუხებდეს. გამიგეთ? ხო, იმიტომ რომ არსებობს ბევრი ვაქცინა სოფლიოში, რომელიც არ არის დამზადებული ნააბორტალი ბავშვზე რა, იმაზე რა, ორგანოზე. არ არის. და მოდი ის შემოიტანო ჩვენთვის ქრისტიანებისთვის თვითონ თუ არ აქვს მათთვის ამას მნიშვნელობა, ჩვენთვის აქვს მნიშვნელობა რა. იმიტომ ეს შეეხება იმას რა, ეთიკა შეეხება ეთიკური ნორმებიც ხო არის ყველაფერში. ხო, ყველაფერი არ შეიძლება, ხო? კი, ამიტომ გაფართოვდება შავეთი და ხახა უსასწომოდ დააბჩინა, ჩახდება იქ მისი დიდება და უხვება მისი შვებადალ ხენა და მართლაც ის ადამიანები, რომლებიც არ იქნებიან და არ გამოფხიზლდებიან, აუცილებლად წავლიანო შავეთშიო და მიიღებენო მას, რა ქვია, საჯელს ღვთის მტრობისა გამო. დღეს როგორ არის, იცი? დღეს ახლა ასეთი მოდა არის, რომ ახალგაზრდებში თუ ასაკოვან ადამიანებში მე ვარ ათეისტიო, მაგრამ ათეისტი შეიძლება მისი ნება უნდა თუ არ უნდა იყოს ადამიანი, მაგრამ სამწუხაროდ აქ ხდება, რომ იყო ეს ღვთის მოწინააღმდეგები არიან და ღვთისა არ ჯერათ, მაგრამ დღეს უკვე იწევა ისეთი კატეგორია ადამიანი, რომელიც ღვთის მებრძოლებს უწოდებდნენ. ანუ ღმერთს ებრძვიან და ასეთები არიან და ამათი ხვედრი, ვინც ღმერთს ებრძვის, არის შავეთი, რომლის ხახა ისე არის დაბჩენილი. რომ არ იტყვის, რომ საკმარისია და მეტი ადამიანი არ მინდაო. გზა ჯუჯუხეთში არის ფართო და ყველა ადამიანი, ვისაც უნდა იქ წასვლა, აუცილებლად წავა იქ. მერე მოდრკება ადამიანის ზედა კაცი დამცირდება. ამ პარტამენტ თვალი დაიხრება, მაგრამ აღზევდება ცავაო თუფალის ამჟავრო და წმინდა ღმერთი იწმინდებს სამართალში და მაგრამ იცოდეთ რომ აი მე-15 მე-15 და მე-16 მუხლი გვეუბნება რომ მიუხედავად ყველაფრისა რაც არ უნდა დაიჩემოს ადამიანმა რომ გადარჩება საკუთარი თავით, ფულით და ასე შემდეგ, ვერცეთი ვერ გადარჩება, იმიტომ რომ ღვთის მართლ სამჟავროს ვერანვერ გაიქცევა. ელემენტარულად ყველაფერს თავიდან ყველა მოკვდებით და წავდივ ღვთის წინაშე. მე როგორ იმართლებ თავს, ხო? მე იმართლებ თავს იმით რომ მე არ ვიცოდი, მე მილიარდების შოვილობდი, რაღაცეებს ვაკეთებდი. ვერ გაიმართლებს, ვერც მილიარდებით, ვერც სიტყვით და ვერც არასწორი საქმეებით ღვთის წინაშე ყველაფერი იქნება გამომზეურებული და ყველაფერი მიეგება რა, რაც ეკუთვნიან მათ. გაიკვებებიან ცხვრები თავიანთ ფარეხში და ნასუფართ ნარჩენებს უცხონი შეჭამენ და აქ მე-17 მუხლში ალეგორიულად არის მითითებული რომ მიუხედავად ასეთი დევნისა დარჩებიან კიდე ქვეყანაზე ცხვრები, ანუ პატიოსანი ადამიანები, რომლებსაც ღმერთი აუცილებლად დაუბრუნებს თავის სამკვიდრებელს რა. მიუხედავად ასეთი უკუღმართობისა, იქ
თავარმა და მსაჯულმა ვერ ივარგა. სასულიერო პირმა ვერ მიცა კეთილი მაგალითი. ნიგმერი მტაცებლები, რომლებიც ძარცვავენ ადამიანებს და სხვის უბედურებაზე ბედნიერებას აშენებენ, მართავენ ქვეყანას, მიუხედავად ამისა, მათ არაფერი არ შერჩებათ, ხოლო ადამიანი, რომელიც ცდილობს იცხოვროს პატიოსნად, იცხოვროს ღვთისშიშით, დარწმენით, მას აუცილებლად ღმერთი არ დაუკარგავს არაფერს და ვაი მათ გარყვნილების თოკებით რომ იზიდავენ დანაშაულით თითქოს ეტლების აღვირებით ცოდვას და აქ ასეთი შედარება არის რომ ზოგიერთი ადამიანისთვისო ისე არის ცოდვა შეგუებულიო რომ არც კი იბრძვიანო და ასეთი შედარება არის ზოგი ადამიანის ცოდვა არის დაუსრულებელი იმიტომ რომ შვიდ შეგუებულია ცოდვას ანუ ეს ნიშნავს ის სულ ცოდავს ხო თითოეული ჩვენთაგანისთვის არის უნდა იყოს მთავარი რა რომ შეიძლება ჩავიდინოთ ცოდვა, მაგრამ ცოდვას არ უნდა შევეგუოთ და ასეთი რაღაცა აქვს ამ ცოდვის უწყვეტობას, ვინც ეგუება ცოდვას, რომ თოკი, რომელიც არის გაჭიმული უწერია ეფექტი, რომელიც ბოლო არ უჩანს. ასეა ისეთი ადამიანის ცხოვრება, რომელიც ცოდვას არ ებრძვის. მისი ცოდვის ხაზი სულ უწყვეტია და სულ მარად ცოდავს რა და შესაბამისად ამისა ის კი აშორდება ცოდვას, ვინც ცოდვას ეგუება. პირიქით, როგორც აღვირს მოწევს ხოლმე ცხენი ხო ეს რა ქვია ცხენოსანი იმისთვის რომ ცხენი დაიმორჩილოს აი ასე იზიდავს ადამიანის საკუთარი თავისკენ ცოდვას ვინც ცოდვას იგუება ხო აქ არ არის საუბარი ცოდვილ ადამიანზე ჩვენ ყველა ცოდვილები ვართ მაგრამ ჩვენი მიზანია ცოდვას ვებრძოლოთ არ შევეგუოთ მაგრამ არის ადამიანები რომლებიც ცოდვას იგუებიან კი არა პირიქით ცოდვას იზიდავენ და რომ ამბობენ ისრაფოს და აჩქაროს თავისი საქმე რომ ვიხილოთ მოახლოვდეს მოვიდეს განგება ისრაელის წმინდა და მიხვდები და აქ რაზეა საუბარი რომ ზოგიერთ ისეთ ურწმუნო ის დასადასტურებლად რომ ღმერთი არ არსებობს ამბობს თუ არის ღმერთი აბა მაშინ გააკეთოს თავის გასაკეთებელი ხო მე ჩავდივარ ცოდვას ამდენი უკუღმართობა ხდება სამყაროში და მაშინ რატო არ შემოდის უფალი თავისი ძალმოსილებით ეს მარტო აქ არა ასევე ამოსის წიგნში და წერია მეხუთე თავში ასეთივე სიტყვებით დაახლოებით აქ რაზეა საუბარი ურწმუნო ადამიანს რაც არ უნდა გაუკეთო მაინც არ წამს ღმერთის და მეტიც ღმერთს იწევს ხოლმე ადამიანები თავისი არასწორი საქციელით თუ არასწორი სიტყვით და ახლა მე-20-დან 24 მუხლამდე ჩვენ წავიკითხავთ ესეთ მნიშვნელოვან რაღაცეებს და ყური კარგად დავუკვდით ვაი მათ ვინც ბოროტებას სიკეთეს არქმევს ცოტა ახლოს მოვიწევ თორე ვერ ვიხედები და სიკეთეს ბოროტებას სიკეთეს არქმევს და სიკეთეს ბოროტებას ვის ბნელს ნათლად სახავს და ნათლის ბნელად სიმწარე სიტყვოდ სახავს და სიტყვის მწარეთ ვაი ბრძნებს თავიან თვალებში და გონიერ თავიანთი ჭკუით ვაი გმირებს ღვინის მასში და ვაშკაცებს სასმელების გაზავებაში ვაი დამნაშავის გამმართლებელს და ქთამის გულისათვის და ალალმართლის გამამტყუნებელს როგორც ცეცხლის ენა და ჩამოთვლილია რა ესე იგი პირველი აფრთხილებს რომ იმ ადამიანებს აფრთხილებს უფალი რომელიც უკუღმა აკეთებს ხო მაგალითად პატიოსნას უპატიოსნას რო უწოდებს მაგალითად ეკლესიას რო ადამიანი ლანძღავს ეკლესიაში ახლა არ იგულისხმება სასულიერო პირები მარტო გამიგეთ რა თქმა უნდა არც ერთი ადამიანის ლაძღვის უფლება არ გვაქვს მაგრამ ზოგიერთი ადამიანი ეკლესიას აიგივებს ეპისკოპოსთან იგი მღვდელმთავარი რაც უქვია ხო მღვდელთან არ არის ეს ასე რა იმიტომ რომ შეიძლება სასულიერო პირი შეცდეს არ აქვს მნიშვნელობა რომელი იერარქიულ საფუძველზე იყოს მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ეკლესიას უწოდო შენ ცუდი ხო და თქვა რომ ეკლესია არის ბოროტების სავანი ასეთი რაღაცას რო ამბობენ ზოგი არ არის ეს ტყუილია ეკლესია არის სიწმინდე ეკლესია არის უცდომელი შეიძლება ეკლესიის წევრები ვართ ცოდვილი ადამიანები შეიძლება კი რა ვართ შეიძლება რაღაცები გვეშლება მაგრამ ეს არ უნდა გადავიტანო ჩვენ ზოგადად ქრისტეს სხეულზე რომელსაც ეკლესია ქვია ხო ასევე აქ არის საუბარი რომ საუბარი მსაჯულებზე რომლებიც არასწორ მსჯავრი გამოაქვთ ხო მაგალითად ახლა მე ვიცი შემთხვევები ადრეც რო ხდებოდა რომ მაგალითად პატარა ბიჭს ელემენტარული დანაშაულისთვის ათეულობით წლებს აძლევდნენ და დღეს კიდე ადამიანს რომლებიც ათეულობით აქვს რაღაცა მილიონი მოპარული ის ჩვეულებრივ ადამიანით იხდება მეტიც ახლა ჭკუის მასწავლებლად უევლინება ჩვენ ქვეყანაში ეს არის სამართლიანობა ეს ხო არ არის და ის საჯულებს რომელიც ამას აკეთებენ ის მიაგებს ღმერთი ის რაც მათ ეკუთვნით ასევე აქ რო უნდა ვთქვათ იმ მოსამართლეებზე და გავაფრთხილოთ რომ მოსამართლეობა არის დიდი პატივი მოსამართლეობა და სასამართლო სისტემა არის ის ინსტიტუტი, რომელიც არის გარანტი ქვეყნის
სწორი ცხოვრების, წარმატების და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც მართლმსაჯულება გადადის უსამართლობაში, იქ ყველაფერი ირღვევა და იმ ადამიანებს, ვინც ამ სფეროში არის ჩამული და უსამართლო გადაწყვეტილებას ღებულობენ, ღვთის წინაშე აუცილებლად პასუხი მოეთხოვებათ. და აქ არის ვითომ ვაიგმირებზე, ხო, რომლებიც ღვინისმაში რომ მამაცები არიან, ხო გახსოვთ ახლა გულიზე მღიჩს რო იცემენ, რომ საქართველო და მე როცა საქმე დადგება, ვისაც იპარება კაცმა არ იცის, ხო? გახსოვთ ახლა 2008 წლის წინ, მე კარგად მახსოვს, ახლა იმიტომ რომ 51 წელი მე არ მახსოვს რა იყო იქა და ვირას ამბობდა, მაგრამ 2008 წელი ტელევიზიით მე ვიხედებოდი, რომ გამოდიოდნენ ვიღაცები ტიპები, სახელი და გვარებს არ დავასახელებთ, ისე რომ ყველამ კარგად იცის, ვინც კარგად ჩახედავს და დააკვირდება, როგორ ბაქიბუქობდნენ და ამბობდნენ, რომ რუსეთის არმიაო, ასე ამბობდნენ, ისეთიო, გაძვალტყავებულია, რომ კუდით ქვას ვასრულიებთო რა. გავანადგურებთო რა, ასე ვიზავთო და 2-3 დღეში ეს ხალხი სად გაქრა არ ვიცი რა. ეს ხალხი, ეს საწყალი ჯარისკაცები, ბედის ანაბარა მიატოვეს. შინდიში ის გმირი ბიჭები დაიხოცენ და თვითონ ბატონო რუსთაველზე ტაშპანდურა ჰქონდათ გამართული რა. აი ესეთი რაღაცა იყო რა. ხო და ის გმირები იყვნენ ისე ეკრანის წინ და იქ რა სახეს მით რა ქვია მურითი იფარავდნენ ახლა იმაში ამერიკულ ფილმებში რო არის გეგონება სპეცნაზელები იყვნენ და იქ ტელეეკრანის წინ ასე იძახოდნენ, ასე ვიზავთ, ასე უზავთ და საქმეზე რო დადგა, ვინცად გარბოდა კაცმა არ იცის რა. აი ამ ვაიმ გმირებზე აქ საუბარი, რომელიც აქ მოყვანილია რომ ღვინისმაში და მასში არიანო მაგრებიო და მართლაც ასე არის რა. პრობლემის მიღმა ყველა ვაჟკაცია, მაგრამ პრობლემაში შემდეგ ყველა იმალება ხოლმე რა. და ამათ რა ეგვების მერე. როგორც ცეცხლის ენა შეჭამს ჩალას და ალი ბუგავს თივას, ასე ჩალპება მათი ფესვი და გაცამტვირდება მათი ყვავილი, რადგან შეიძულეს საბავ თუფლის ჯული და ისრაელის წმინდის შეგონება არა ჩააგდეს და ასეთი ბაქიბუქა, უსამართლო და სიცრუის და ცილისწამების მოყვარული ადამიანები ცეცხლის ენა შეჭამსო და ცეცხლის სად არის დაუშრეტელი და მატლი დაუძინებელი. ჯოჯოხეთში რა. ასეთი ადამიანები აქაც არიან უბედურები და იქ მერე მარადიული სატანჯველი ეგებათ და ელოდებათ თუ არ მოინანიებენ თავის არასწორ საქციელს. ამიტომ აინთ უფლის რისხვა თავის ხალხის მიმართ ხელი მოუღერა და დაკრა, შეეძრე მთები და მათი გვამები ნაგავივით ეყარა ქუჩებში. მაინც არ დაცხრა მისი რისხვა და კვლავ მოღერებულია მისი ხელი. ესე იგი, მიუხედავად ყველაფრისა, ურჩები და ურჩობის გამო ასეთი გასასწრებელი ქონდა, მაინც არ გამოუხიზდით, მაინც ეკლესიას ვლანძღავთ ახლა რა. ლანძღავენ ხალხი რა. დღეს, თუ გახსოვთ ახლა, რამოდენიმე დღის წინ მოწოდება იყო, რომ ვაქცინაციას დაუბრუნდით. ვაქცინაციაში ეკლესია დაგვიხმაროსო და ეპისკოპოსებმა რეკლამა გაუწიანო ამას. გესმის ფაქტიურად ასეთი რაღაცა მოთხოვნა წაუყენეს და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა, რომ ეკლესიას რო ეთქვა, რომ მოდი ეს ვაქცინა გაიგეთეთ და ეს საუბედურება, რომელიც მოხდა მერე ვის დააბრალებდნენ ისი ამ ვაქცინის? ეკლესიას დააბრალებდნენ. ის არავინ არ გაახსენდებოდათ ისინი ახლა ვისაც ლანძღავენ. იტყოდნენ, აი ეკლესია მოუწოდა ხალხს რომ გაიგეთე ვაქცინაო რა. აი ესეთი რაღაცა არის რა. და მიუხედავად ამისა, ისევ ეკლესიისკენ იშვერენ ხელს, რომელიც იცავს ადამიანს. და ეკლესია, ანუ ქრისტე არის კონცენტრირებული და უნდა ადამიანის ცხონება და ბედნიერება. თვითონ ამბობს უფალი სახარებაში, რომ მე მინდა ყოველი ადამიანის ცხონება და ცხონება იმ შემთხვევაში თუ მოვაი ჭეშმარიტებაშიო რა. და გავაგრძელოთ ახლა. არავინ არ იქნება დამაშრალი. მათ შორის არც შებარბაცებული, არც ჩათვლებს არ დაიძინებს, სარტყელი არ შეეხსნება წელზე და ფეხოსნების თასმები არ დაუწყდება. წამახული აქვს ისრები და ყველა მშვილი მოზიდული აქვს კაჟივითა, მისი ცხენების ფლოქები და მისი ეტლის ბორბლები ქარიშხალია. რაზე აქვს საუბარი? ანუ აქ არის გახსენება იმაზე რა ქვია, ფეხსასმელის თასმებიან ახსენები, ხო? როგორც ეფრემ ასური ამბობს, აქ ღმერთიო ახსენებსო ადამიანებს და კაცობრიობას, მაშინ კონკრეტულად მაშინ ესაია ეუბნეოდა ებრაელებს და ახსენებდა იმ 40 წლის მოგზაურობას უდაბნოში, რომელიც ებრაული ერის ისტორიაში მოხდა. ჩვენი ეგვიპტიდან გამოსულმა ებრაელებმა მივიდნენ რა აღთქმულ ქვეყანაში, ცოდვის გამო არ გადაწყვიტეს, არ დაემორჩილენ
მოსეს არ შევიდნენ აღთქმულ ქვეყანაში, ღმერთს არ დაემორჩილნენ უბრალოდ და შემდეგ ღმერთმა უბრძანა რომ 40 წელი უნდა იყოთ უდაბნოშიო და ესე დადიოდნენ ებრაელები უდაბნოში 40 წლის განმავლობაში, მაგრამ ღმერთმა ანუგეშ ებრაელები რითი იცი? ასე წერია რომ ებრაელებსო ტასაცმელი არ უცდებოდათ 40 წლის განმავლობაში, იმიტომ უდაბნოში ტასაცმელი როგორ საიდან აბა ფეხსაცელი არ უცდებოდათ, არ შიოდათ. ეს იყო წყალობა ღმერთისა ამ ადამიანებზე და როდესაც კაცობრიობა ღმერთს განუდგება და კონკრეტული ერი თუ ადამიანი ღმერთს განუდგება, განსაცდელიდან გამოსვლისთვის ღმერთი ანახებს, რომ ის რაც შენთვის იყო განკუთვნილი, ის წყალობები მივცემ იმ ადამიანებს და იმ ერებს, რომლებიც ღვთისგანგებულებით შენ პასუხს მოგთხოვენ შენი ცოდვებისაგან. ანუ ჩვენ რო ცოდვას ჩავდივართ, ჩვენი ცოდვების საზღაურად და ჩვენი ცოდვებიდან გამოსასვლელად და გამოსასწორებლად ღმერთი განსასწრებს უშვებს, ეს განსასწრელი და ეს ძალადობა ვიღაცის ხელით აღესრულება. რა თქმა უნდა, ეს არ ამართლებს მოძალადეს არ ამართლებს, რომელიც იპყრობს ჩვენ ქვეყანას მაგალითად, მაგრამ ღმერთი უშვებს, რომ იმ დამპყრობელის მოქმედებით ჩვენ დავფიქრდეთ და მივხვდეთ, რომ ღმერთს ამდენი წყალობა უნდა და ჩვენთვის და ჩვენი ცოდვების გამო ამას დავაკელით და ის რაც ჩვენი იყო, ტაუკლარჯეთი, აფხაზეთი, სამაჩაბლო, ჰერეთი, აგარაკტაშირი, ხო? წაგვართვა ღმერთმა ვიღაცების ხელით, იმიტომ რომ ჩვენ გამოფხიზლებულიყავით. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც როგორც ვიხედებით, მაინც ვერ დგავართ ისე სად უნდა, როგორც უნდა ვიდგეთ, ხო? მისი ღრიალი რომის ღრიალია. ლომის ბეკვერივით ბრდღვინავს, დაიღრიალებს, მსხვერპლს დაეცემა, გაიტაცეს და ვერავინ იხსნის. დაუღრიალებს იმ დღეს, როგორც ზღვა ღრიალებს. დახედავს მიწას კაცი და წყდიადი, წუხილი, ნათილი დამდირდება მის ჯანღებისაგან და აქ ეფრემ ასური ამბობს, რომ ლომში და ამ იმაში რა ქვია რისხანებაში ღმერთი იგულისხმებაო რა. და რას შუაში ეს და რას ნიშნავს ეს უფრო სწორად? ანუ ღმერთი ჩვენი ცოდვებისა გამო ჩვენზე უშვებს განსასწრებს. მიუხედავად იმისა, რომ ღმერთს უყვარვართ, ჩვენზე უშვებს განსასწრებს და მამები ამბობენ, რომ მოწეული განსასწრელიც გამოხატულება ღვთის ჩვენდამის სიყვარულისა. მაგალითისთვის ალბათ როგორ ვიხდე, რომ თუ განსასწრებს უშვებს ღმერთი, როგორ უყვარვარ მე მას, ხო? ასეთი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ, ხო? ყველა ახლა ვინც იხართ, ბევრ შვილები ყავთ, ხო ასე? და თქვენმა შვილმა რომ მოინდომოს სიტყვაზე რაღაცა მისთვის არა სასურველი და საზიანო ნივთის ხელში აღება, ხო? რას გააკეთებს მშობელი? დაუშვი, ხო ასეა? მიუხედავად იმისა, რომ შენ გიყვარს შვილი, გინდა რომ ის იყოს ბედნიერი და გაცინებული, მაინც უშვებ იმას, რომ შენ ეუბნები უარს ისეთ რაღაც აღებაზე, რომელიც შეიძლება ტკივილი მიაყენოს. და შენ უარს ამბობ ამაზე, ის კი ტირის, მაგრამ ეს ხო არის ის, რომ შენ მისი ტირილი გიხარია. შენ უბრალოდ გინდა რომ ის, რასაც ითხოვს, უფრო მეტი ზიანის მომტანი იქნება იმაზე და ამაზე უარს ეუბნები. ასეა რომ ღმერთს ჩვენ უყვარვართ, უშვებ ჩვენზე განსაცდელს იმის გამო, რომ ჩვენ ვერ ვიქცევით კარგად. და ჩვენი ეს ტკივილი ჩვენ გონია ღვთის რისხვა, არა და ეს ასე არის, ეს არის ღვთის სიყვარული, ხო? როგორც მამები ამბობენ, მაგალითად, როგორც მახსოვს ისააკ ასურს უწერია, რომ ცოდვილებისთვის ბოლო წყალობა ღვთისა არისო ჯოჯოხეთი. აი ესეთი სიტყვების ამბობს, რომ იმიტომ რომ ღმერთმა მის ადამიანს ის, რაც თვითონ უნდოდა რა. და ისო ღვთის წყალობა. გამიგეთ? აი ესე. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ, მომავალ შაბათს ჩვენ წავიკითხავთ თუ ღმერთი მოგცეს ძალას ესაია წინასწარმეტყველის მე-6 თავს. კარგი. აბა, კითხვები